ساقو کیت خاص کینو شکوینه خاص روم جار اوم ساری گبس خولد جاری اوم سی گبس تلی سازوکادو تا اس ار اریس ابراولت اسیتی فرازا რომელსაც ვიტყვით ეს არის რეალობ თუ არ არის ეს ყველაფერი ერთიანის შემადგენელი ნაწილი მაშინ არაფერი არ გამო სადაც შესაძლებელია რა დოზითაც შესაძლებელია აბსოლუტურად ყველგან თქვენ თქვით ყარი მუდამ იქნება ღია ზუსტად იმიტომ რომ ჩვენ არავის არაფერში მოტყუებას არ ვაპირებთ არანაირი ტაბუები არ არსებობს ჩემი მინისტრობის პერიოდში